ლუკა მარგველაშვილი და კოტე მათითაშვილი წარმოგიდგენთ გადაცემას ხიდი. სალამი ჯორჯიან თაიმსის პირდაპირ ეთერშია გადაცემა ხიდი ლუკა მარგველაშვილთან და კოტე მათითაშვილთან ერთად. დღეს 4 შაბათია, ახალი დროით 7:10 წუთზე. ჩვენ ისევ შევხვდით ჩვენ მსმენელს და ლაივ მაყურებელს. სალამი. გამარჯობა ნუკა, როგორ ხარ? მადლობა, კარგად ვარ ძალიან. ქეთი ფარესაშვილია ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. თუმცა ქეთი, ჩვენ გვაქვს ასეთი ტრადიცია ახალ სეზონზე, რომ მაქსიმალურად ვიყენებთ კოტეს სამედიცინო გამოცდილებას და დღევანდელი ის 10 წუთიანი რუბრიკა, როგორც ასეთი, როგორც დაგიანონსეთ წინა გადაცემაში, ეხება ზუსტად იმ თემას. ჩვენ მაინც ნიღბებით ვართ და ასე შემდეგ. და საკმაოდ აქტუალური კითხვა, რომელიც აცრასთან მიმართებით აქვთ ხოლმე ძირითადად ქალბატონებს, არის შესაძლებელია თუ არა ესთეტიკური მედიცინის პროცედურების დროს, არ ვიცი რამდენად სწორად ვამბობ, კოტე უკეთ კითხვით, აცრის გაკეთება. მე ამ შემთხვევაში გამოვდგები პაციენტად კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ სულ რამდენიმე დღის წინ მარტო წამყვანი კი არ არის კოტე ამ გადაცემის მართლა და მართლა და ნუკას პირადი ექიმი არის და ნუკას სახის მწყობრში მომყვანი არის და ასე რომ მე მაქვს კითხვა, რომ უზედაც პასუხი ძალიან მინდა რომ იყოს საჯარო, ვინაიდან გვიყურებს ლაივ მაყურებელი, გვისმენენ, რამდენად შესაძლებელია იმ პროცედურით, ბუსტერით და ქსეომინით ჩვენ რომ ავუხსნათ მაყურებელს, აი აცრასთან მიმართებით ეს ყველაფერი რამდენად შესაძლებელია, ვინაიდან მოდი შევთანხმდეთ, რომ არის მცდარი აზრი, რომ ფილერთან და მსგავს პროცედურებთან მიმართებით აცრისგან უნდა შეიკავოთ თავიანთ არისაში. პირველ რიგში მინდა გითხრა, რომ ძალიან კარგად გამოიყურებ. ძალიან დიდი მადლობა. ქეთი, მადლობა, რომ გესტუმრეთ და უცებ დავასრულებ ჩემს საუბარს და მე გავაგზავნოთ თქვენთან ერთად საინტერესო საუბარი. და სურპრიზიც გველის ბოლოს რაღაცა ვიცი მე, ხო ჯერ არ ვიტყვი. ხო, ჯერ არ გვინდა. კაი, რაც შეეხება პროცედურების წარმოებას, იყო ესეთი გაჟღერებული ერთ-ერთი ჩვენი, ასე ვთქვათ, კრიზისის მართვის მენეჯერისგან გარკვეული პერიოდის წინ, რომ ფილერების, ანუ შემავსებლების გამოყენება ქმნის გარკვეულ რისკს ვაქცინასთან მიმართებაში. იყო ასეთი ინფორმაცია მსოფლიოში, არსებობდა რამოდენიმე შემთხვევა დაფიქსირდა, რაც უბრალოდ აღინიშნა როგორც შემთხვევები და რეკომენდაციები მიეცა ჯანდაცვის მომსახურე პერსონალს, რომ თუკი ასეთი შემთხვევა აღინიშნა ვაქცინიდან გამოწვეული, მაგალითად შემავსებლის, ანუ შეყვანილი ბიოთავსებადი გელის ზონაში ანთებითი გაღიზიანებადი პროცესის წარმოქმნა, არ შეშინდეს ადამიანები და მიმართონ ექიმს ამის სამკურნალოდ. სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ როგორც ხდება ხოლმე, არასრულად იყო და დაუსრულებლად იყო ეს ინფორმაცია მიწოდებული. მეც მომიწია რამოდენიმე ჯერ ჩემს კოლეგებსაც მოუწიათ გამარტებების გაკეთება სხვადასხვა სივრცეში, თუმცა წუდობა მაინც არ არის საკმარისი მოსახლეობისთვის და ეს შიში დარჩა. დარჩა შიში იმის, რომ თუ მაგალითად ადამიანი წარმოებს ბოტულოტოქსინის თერაპიას, ანუ ეგრეთ წოდებულ ბოტოქსს, ან თქვათ ტუჩის მოცულობის დააკორეგირებს, ან გამოიყენებს სხვადასხვა სახის ინვაზიურ პროცედურებს, ასეთ ძალიან ბევრია ქალთა, თქვათ, საზოგადოების 30% მინიმუმ და ეს საკმაოდ დიდი რაოდენობაა. და გაჩნდა შიში, რომ აი მე ამას ახლა არ გავიკეთებ, ვერ გავიკეთებ, იმიტომ რომ მე ვაქცინამ რამე არ გამოიწვიოს. ასევე მე მომსწრე გავხდი ისეთი ფაქტების, როდესაც პაციენტს ვაქცინაციამდე სპეციალისტი ეუბნება, ეკითხება, რომ ხომ არ გაგიკეთებია, ვთქვათ, ბოტოქსი. თუმცა საერთოდ არ არის ბოტულოტოქსინი არანაირი კვლევით არსად სამყაროში, რაიმენაირი კავშირში ვაქცინასთან. არც დაუშვათ იმასთან, რომ აი პირობითად მე გუშინ წინ გავიკეთე ეს პროცედურა, აც რა მიწევს დაახლოებით მეორე 23-ში და ამასთან დაკავშირებით აბსოლუტურად არანაირი პრობლემა არ არის. ანუ ეხლა საქმე იმაშია, რომ როდესაც მეც რომ ეკითხება პაციენტი, აი მოვდივარ პროცედურაზე, მაგრამ მაქვს ვაქცინაცია დაგეგმილი, ან გავიკეთე ვაქცინა. ოსხეში პირველ რიგში მადლობას უხდი, იმიტომ რომ სწორი ნაბიჯი გადადგა ვაქცინას მიმართებაში, ეს აპრიორში პრიორიტეტია ყველგან, ახლა ასე მდგომარეობა. მაგრამ რეკომენდაცია მარტივია, ხო, ვაქცინაციას ახლავს, თქვათ, რამოდენიმე 2-3 დღის განმავლობაში პიროგენო, ანუ სიცხის რეაქცია შეიძლება ქონდეს ადამიანმა, თავი იგზნოს დისკომფორტში, რაღაცა უსიამოვნო შეგრძნება ქონდეს და ამ დროს პროცედურა ქონდეს თან გაკეთებული, რაც
თავისთავად რაღაცა დისკომფორტთან არის დაკავშირებული, ელემენტარულად არ არის რეკომენდებული. დასაგები. ასევე ჯერ თუ პროცედურას იტარებ, ესეთი ვერ მიმართულებით, ჯობია გაიკეთო პროცედურა, ისე რომ დაგეგმილ ვაქცინას პირდაპირ სამ დღეში არ დაემთხვას. მეტი არაფერი განსაკუთრებული. დასაგები. არაფერი არ იცვლება, ვაქცინაცია პრიორიტეტია, დანარჩენი ესთეტიკური მედიცინისთვის დამახასიათებელი ინვაზიური პროცედურები გავიმეორებ, ფილერი ეგრეთ წოდებული, ანუ შემავსებელი და მითუმეტეს ბოტულოტოქსინი, ანუ ეგრეთ წოდებული ბოტოქსის გამოყენება დაშვებულია. ესთეტიკური მედიცინის მსოფლიო საზოგადოებას არანაირი ცვლილება, ისე როგორც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას არ შეუტანია ამ მიმართულებით. ასე რომ ქალბატონებო, ჩემი ჩათვლით არავის არ უნდა შეგვეშინდეს არც აცრის და განსაკუთრებით არც პროცედურების, უბრალოდ უნდა ვამთხოვთ მაინდა. ხო, იმასაც ვიტყვი, რომ თუ კი მოხდა ასეთი რამე, ხო, ეს გამოიხატება მსუბუქი ანთებითი მოვლენების სახით, რაც არის შეწითლება, შეშუპება, ვთქვათ, იმ ზონაში, სადაც შეყვანილი იყო ბიოთავზებადიკელი და იკურნება უმარტივესი მედიკამენტის და მარტივი თერაპიის დანიშნვით. არანაირი სხვა რისკები აქ არ არის. ძალიან დიდი მადლობა, მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ესეთი აქტუალური კითხვა იყო ეს, განსაკუთრებით ქალბატონების მხრიდან და ბევრს აწუხებს ეს კითხვა. თუმცა მინდა რომ დღევანდელი გადაცემა მოვახერხოთ და გავაგრძელოთ ისე, როგორც გამოიყურება ქეთი ფარესაშვილის Facebook გვერდი, სადაც არანაირი ნეგატიური ინფორმაცია არასოდეს არ იდება. და არის ყოველთვის დადებითი პოსტებით, დადებითი ემოციებით, შესაბამისად სავსე. ადამიანი, რომელსაც წლებია მაყურებელი გიცნობს და გაღიარებს როგორც სამბის დედოფლად. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი მუსიკალური ჟანრია და მე ვფიქრობ, რომ არ ვიცი, როკის გარდა არის რამე დარჩენილი, სადაც არ გაქვს ჩაწერილი ამ მიმართულებით სიმღერა, სტილს გულისხმო. მიუხედავად ამისა, მაინც ასოცირდები სამბასთან. ხო. ეს ასე გინდა, ასე ეს არის მიზანი, თუ ასე გამოვიდა? არა, ასე გამოვიდა. თვითონ ხალხმა შემარქვა ესეთი ისა სამბის დედოფალი, მე და როგორ დავირქმევდი ჩემ თავზე, ნამდვილად არა, და ასე მოხდა. ხო, არ ვიცი, ალბათ რაცა ბედიც არის, ესე მგონია, რომ ალბათ საქართველოში ვიღაცას ეს უნდა ესე გაეჟღერებინა და გაეზავებინა ქართულ მელოდიებთან, ქართულ ჰარმონიასთან. კი, ნუ ჯაზი სამბა ერთი არის. კი. ერთი ემოცია დაღა. ერთი საფუძველი უდევს. Z1 არის, ანუ ერთმანეთს ავსებენ რა, რიტმულად, ჰარმონიულად და განწყობითა ყველანაირად. კეთი, ყველაზე მეტად ხარ ამ ჟანრში კომფორტულად. თუ გიფიქრე რა იქნება? აი ცი რა, მე ქართულიც მიყვარს, სხვადასხვა ყველაფერი მიყვარს და ბავშვობიდან მღეროდი აი ყველაფერს და მე რაღაცა ის ქართული ძალიან მოწონდა თქმა და მე უცბად დაიწყეს რომ არა არა ის ამბებს რომ ღერი ხარ ეგრე ვერ ღერი ხარ და მე ასე არ ვფიქრობ. მე უსმენ, ანუ ესე გამოდის რომ ითვალისწინებ კი არა ფაქტობრივად, არ ვიცი, მათზე ხარ დამოკიდებული მსმენელის აზრის მოსმენა ერთია და გათვალისწინება მეორე. არა, თავისთავად როგორც ხდება, რასაც გრძნობ ხოლმე, იმას ვაკეთებ, ესე ვერ დავაწესებ, რომ აი ესე უნდა გავაკეთო, ესე უნდა, რასაც გული მეტყვის ხოლმე და თუ მემღერება, ვიმღერებ ეხან და თუ არ მემღერება, ხა რომეუნებიან არა ის ამბები იმღერე, აუ არა რა გეხოწები, ხა ეს ფრედი მერკური უნდა ვიმღერო, აი ესე თუ მინდა, ესე ვაკეთებ რა. როგორ ფიქრობ, ხარისხიანი მუსიკა დაფასებულია საქართველოში? ნუ ხო ვიცით, რომ ცუდად არის მაგ საქმე. არა. რატომ? როგორ? დაფასებასთან თუ ხარისხიან მუსიკასთან? ცუდად საქმერასთან არის. დაფასებასთან არის. მსმენელის მხრიდან თუ? ყველაფრის მხრიდან. საერთოდ არ არის აწყობილი ეს ბიზნესი და არ არის ეს რაღაცნაირად ამას უნდა კარგი სტრატეგია და არა გვაქვს ეს გაკეთებული საქართველოში. აი რუსეთშიც კი არის და რაც კი რა ვიცი, მაგრამ ყველგან არის, ვერ რასაც ხედავ და საქართველოში ვერ ხედავ, რომ ეს არის. თუმცა აწყობილი არის ერთი ყოველ შემთხვევაში, ხა ის რომ ზოგადად ალბათ ყველა ქვეყანაში ეგეთ წოდებული პაპსა უფრო ადვილად იყიდება ვიდრე ვთქვათ, ანუ თავისთავად ჯაზს არ ყავს, მე მგონი იმ დენის ჟანრი ესეა, თქმა უნდა. თან ჩვენ არ ვართ ჯაზის ქვეყანა, ჩვენ ვართ, ტრადიცია არაა ჩვენი ჯაზი და სადაც არის ტრადიცია, ხო, ამერიკაში იქაც კი არ არის, რა თქმა უნდა, იმ ხელ აუდიტორია, იმიტომ რომ ეს მაინც უფრო არ არის მასის მუსიკა, ეს არის უფრო
ინტელექტუალური და პროფესიონალი. აი კოტე არის უკვე ერთ-ერთი არც მელომანი და მსმენელი მომიმართულების. ვაი, დაგეთანხმებით და თან არ დაგეთანხმებით. ანუ ჯაზი საქართველოში ქეთის დამეთანხმება მასში უდიდგანვე უყვარდათ. როცა ჯაზი საერთოდ იყო ჯაზის მსმენელი კატეგორია, ოღონდ ძალიან ძალიან მცირე რაოდენობა. ამის მოხო, ჯაზ ბენდებიც იყო ძალიან კარგი. ადრე უფრო იყო. ხო, ადრე, ადრე. და ეხლა აღარ. დრომ გააქრო. ანუ მოთხოვნაზე არის მიმული ყველაფერი, ხო? ეს ეთყობა ალბათ რაღაცა ისე ფინანსური თემა, ეკონომიკაა მაინც, ხო? თავისუფალი ეკონომიკური სივრცეა და რასაც ეთყობს მომხმარებელი, ის უფრო ვითარდება. ამიტომაც შემდა სამწუხაროდ გეთანხმებით ისეთი მუსიკა განვითარდა საქართველოში, რომელსაც დიდ ნაწილს მე საერთოდ ვერ ვისმენ კი არა, აი ანუ ძალიან ამ ნუ არ არის ხარისხიანი, თუმცა იმდენი ნიჭიერი ადამიანია და მათგან შეიძლება რომ ძალიან კარგი მუსიკოსები ჩამოყალიბდეს. და მანდარი თქვენი სიტყვების სიმართლე, როდესაც ამას დაფასება ექნება სათანადო, მათი განვითარება, мотиваცია, სტიმულირება და ასე ვთქვათ, უკავშირები ფინანსური იქნება თუ კეთილდღეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ნებისმიერი ადამიანისთვის, ხო? რა თქმა უნდა, კი. შემოქმედება ეხა როცა იყო დრო, როცა გაცემ, ის უნდა მიიღო. ხა ეს ფულადი შემოსავალიც, ესეც ენერგიაა, მარტო ის ხო არ არის მატერია, ესეც ყვებავს ყველანაირად, ყვებავს, მაგრამ მაინც სულიერება და ეს ენთუზიაზმი უფრო წინ უნდა იდგეს, რა თქმა უნდა, სულ მატერიალურზეც არ მინდა რომ ეს დავიყვანოთ, მაგრამ ეს უნდა იყოს ბალანსში და სინთეზში ერთმანეთთან. გეთანხმებით, რაც რასაც დავთესთ, ის უნდა მოვიმკათ, ანუ მაგრამ ხო რა, თავის ადგილი უნდა კონდეს ფულს, იმას გრძნობებს, ენთუ ზიას ყველაფერს, აი ეს არის, მაშინ არის კარგი რა. ქეთი ერგები მაყურებს მენელს. აი ფიქრია რომ რაღაც სიმღერა შეიძლება ეხლა უფრო მეტად გირჩევნია, მაგრამ იმიტომ რომ პირობითად დაკვეთა ასეთი, ან რაღაც კონკრეტულ ივენტზე არის მოთხოვნა იმისი რომ იმღერო სხვა რამე და სულ სხვა რამე გემღერება. აი ყველაფერი ერთად არის გათვალისწინებული საერთოდ, აი ეს ენერგეტიკული ლიცვა, ესეთი წრიული, რომ იქიდან რომ მოდის მუხტი შენს გრძნობ, ეხა შენ ცხელოვანი ხარ და იცი რაზეც ვაპარაკობ და ალბათ თქვენც რა თქმა უნდა და ის აი ამას გრძნობ და როდესაც ეს არის ორმხრივი უკვე შენს მე ვგრძნობ მაგალითად რა მოქმედებს და იმ მომენტში რა მოუნდებათ მათ და როგორც მათსაც გრძნობ ისინი გზნობენ ჩემსას, იმიტომ ყოველთვის ჩემი კონცერტები არის ხომ ეს ურთიერთ დიდი სიყვარულის ცვლა, ესეთი ეიფორია არის ხომე, რომ აი ამოსულან ხშირად წლების მანძილზე ყოფილა, რომ ამოდიან სცენაზე, სულ უნდა შეგეხონს, უნდა გაკოცოს გოგო, ბიჭი, დიდი, პატარა, აი რაღაც შეხება, უნდა თქვა, აი არის ესეთი ის არა, გრძნობების გაცვლა და ასევე ვარ მე, სიყვარულს გაცემ, ხო, ეხა და დაგვაკუტა. სიყვარულს გაცემ ამ დროს იმ შენ დამოკიდებულებას სიმღერის მეშვეობით. როგორ ფიქრობ, ხშირად წერ ხოლმე Facebook გვერდზე, რომ სიყვარული არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც გავცემთ იმისთვის, რომ სამყარო გახდეს უკეთესი. ხო, წერ. ამაზე ძალიან ბევრს წერ. როგორია ზოგადად შენი შეხედულება? მე სპეციალურად წერ, ესე იგი, არა, დამარტყავს თავში რაღაც მარტო, კი, რა თქმა უნდა, რომ მომდის ეს პოსტი, მაშინ წერ, მაგრამ სპეციალურად წერ, რომ მაქსიმალურად ვთილობ, რომ ადამიანებთან მივიტანო ის, რასაც მე გრძნობ, რა. იმიტომ რომ ზუსტად ვიცი ეს მოქმედებს მათზე და ძალიან ბევრს უთქვია, ძალიან ბევრს მათ მიხარო, აი შე რო ეს თქვიო მაშინო, აი რაღაცე მიშველაო, რომ იმდენმა მითხრა უკვე, რომ ხო, ეს მივხვდი, რომ მართლა მეთქი ყველაზე ბედნიერი ხდები მაგ მომენტში რა. ისეთი ერთი მე სულ ვკრებ ძალიან ტკვიანი და დიდი მეცნიერების და უდიდესი ფსიქოლოგების და ფილოსოფოსების აზრს, რა ჩემ ნაბოდვარებს მე არასდროს ავწერ, არასდროს. უბრალოდ შევა ჩემი ინტერპრეტაციით გადმომიყარო. ნუ აზიარებ იმას, რაც გამოსიერებს. მთელი სოფლიო საუკუნემა გაუძლაო, ხო, აი ამას წერ და ძალიან უყვარს ეს ხალხს. ჩვენთან საერთოდ დეფიციტია Facebook სოციალურ სივრცეებში დადებითების გამოტანა. ყველას უყვარს რაღაცა საკუთარი წარმოჩენა ან ვისვისი კრიტიკა და ზოგადად დადებითი რაღაცების მოძიება, ესე როცა დავსკროლავთ ხოლმე გვერდს, ხო? ძალიან იშვიათია, მეც მაქვს გამოწერილი მაგალითად ბევრი ესეთი
positive thinking ანუ დადებითი. აი ქეთის უნდა ჩაუჯდე. ო, ანუ გვერდების ინგლისურენოვანი სტუმარსაცა და ხოდამსკროლ. ხო და ის ძალიან საინტერესოა, ბევრი აი პატარ-პატარა ფრაზები, პატარ-პატარა რაღაცები, რაც იმ დღეს შეიძლება ორჯერ გაგახსენდეს, მაგრამ რაღაც მოგაგულიანოს, უფრო გაგაძლიეროს, ეს ხო და ჩემ თავსაც უძახებ ამითი. ხო, ეს ნამდვილად ეს არის საკუთარი თავის რაღაც არდგარი შემოძახილი გამარება. კი, იგივე რასაც სხვას უბნები, იგივე ჩემ თავს უეუნე, იმიტომ რომ მე არ მიმაჩნია რომ მე ვარ გამორჩეული და სხვანაირი. ყველა ერთი ის ვარ ცხეული, მთელი დედამიწა. მე ვარ დედამიწელი. იმიტომ მომიწვია, ხო? კოტე. ანუ საქმე ის არის. არა, მე ვიცი ხოლმე კოტე, ვისთან გამონახავს თუ. სიტყვები, თემა. შენი სი ყველა. სიტყვები, რაცაც წერდა ადამიანის გამოცდილება, უბრალოდ გამოცდილება აწერინებდა ადამიანებს და რომელსაც ჩვენ საუკუნეების მანძილზე ვაგროვებდით კაცობრიობის ამონახის სახით და ახლა ჩვენ ამას ვკითხულობთ და მithumetes ესეთი წუდომა გვა ყველაფერთან. მარტო სიტყვები ხო არ არის? იმ სიტყვების უკან არის ზუსტად ის პირადი ცხოვრებისეული თუ ათასწლეულების მიერ გამოვლილი გამოცდილება, რაც არის და ჩვენ იმის მოსმენა მარტო სიტყვების საკითხი არ არის. ის მთელი ენერგეტიკა, რაც ამაში დევს, ზუსტად ის ქსიამოვნებს, თორე ეხლა ლამაზი ლექსის საკითხით შეიძლება არაფერი არ დაგჭირდეს და სამი ბმულის საკითხით იმდენი ინფორმაცია მიიღოთ, რომ ის გამოცდილებაზე დაფუძნებული სიტყვებია და არა. ეს მარტო ჰაერში რხევები არ უნდა იყოს. ეს უნდა იყოს ენერგიით და სიყვარულით და მე რო გავცემამ სიყვარულს, მე ვგრძნობ ამ სიყვარულს, სულ ქუჩაში რო დავდივარ, სადაც არ მივდივარ, ძირითადად ამას გრძნობ, აი ქუჩიდანაც ესე მე. ჯერა რომ სათუშობ კოსმოსში მიდის და ეს აუ. კი, ახლა მე არ გეტყვირო, სულ ნეგატივი არ მოდის შენთან, როგორ არ აგეც მოდის, მაგრამ აი ბევრი სიყვარული მოდის. სულ ნეგატივი რომ მოვიდეს ადამიანი შემა მოკვდეს და აიბრიდოს. არ შეიძლება. ნეგატივი არის, ნუ კა რა, რამდენჯერ ვიცი. სულ ნეგატივი კი არა, სულ პოზიტივი. გამოცდილება, ხო, სულ პოზიტივიც შეიძლება. არ შეიძლება. ამას უნდა ბოდიში ბალანსი უნდა რა, პლუს მინუს ენერგია რა. რეკლამაზე გავდივართ, ნუ კა საინტერესო თემები ამოწია ქეთი. ესე უცებ რაღაც მაგისგან დავეწყო, მაგრამ ძალიან უცებ გავიდეთ, რომ მოდით ნახოთ სა რეკლამო ჭრა და დავბრუნდებით ძალიან მალე. ლუკა მარგველაშვილი და კოტე მათითაშვილი წარმოგიდგენთ გადაცემას ხიდი. დავბრუნდით, შეგახსენებთ, რომ ჯორჯიან თაიმსის პირდაპირ ეთერშია გადაცემა ხიდი, ნუ გამარგველაშვილთან და თუ საერთოდ დავლაპარაკოთ. არა, კარგად საუბრობ, იმიტომ ჩვენ გვაცადეს საუბარი. მე არ ვაცდი არავის. არა, სისულელი. არა, დროს. მაგაზე მე ვაპარაკე კოტე. დღეს ნუ კარგია. ძალიან ისეთ თემაზე გავჩერდით, მე მგონი ყველას რომ გვაკლია და ყველას რომ ჭირდება. რომ თავარი არის სიყვარული, რომ ჩვენ ვართ შენი აზრით და კოტეს აზრით და მეც გიერთებ. შენ ხო რაღაცა გონია რომ გისმენთ უბრალოდ. რომ ეს არის ჩვენ ვართ ერთი მთლიანი სამყაროს ნაწილი და ჩვენ უნდა მოვუაროთ სამყაროს. ფიქრობ რომ შეიძლება კოვიდი არის ჩვენი არასწორი ქცევის პასუხი სამყაროსგან. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ამას უნდა მიუდგეთ უსხან. მე ყოველდღე მაგალითად კოვიდს მადლობას ვუხდი. აი სხვა კუთხით უნდა შევხედოთ, ხო და? კოვიდს მადლობა, მადლობა. აი როგორც ბატონებს რო ეფერებიან, აი რო წითელას თუ რაღაც. აი ესე უნდა ვეფერებოდეთ და არა აი ეს მეშინია უბუამოი და ესე არა. პირიქით, მადლობა შენ რო გამომაფხიზლე, მადლობა შენ რო რაღაცას მასწავლი და ნუ ამას გაუთავებლად ჩავერთვები ახლა მე. არა, არ არის პრობლემა. ანუ მადლობა კოვიდ, ისე ჩვენ მადლობა და პოზიტიურად მივიღოთ. უნდა გავუშვათ ხაზე ქეთი იმას, რომ მიუხედავად ამდენი მსხვერპლის, ახო ძალიან დიდი მსხვერპლი იყო და არის დღესაც და ამიტომ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, ვისაც რა შეგვიძლია, რომ მაქსიმალურად სწრაფად. ახლა ეს მსხვერპლი ყოველ წელს. იმიტომ რომ ჩვენ ვისმენენ ადამიანები, რომლებმაც დაკარგეს ოჯახის წევრები ამის გამო და ჩვენ ამ შემთხვევაში მე ამიტომ ვამბობ, რომ ეს არის მეორე მხარე, რომელიც აქვს ამ დაავადებას. ხო, წინააღმდეგ შემთხვევაში ხა კარგი ანუ ნეგატივზე არ გვინდა ძალიან ცუდია ეს ყველაფერი, მაგრამ მე მსმენელს მინდა რომ განვმარტო, რომ მხოლოდ სხვა კუთხის შემთხვევაში ვსაუბრობთ ამ პანდემიაზე და კოვიდზე დადებით ჭრილში. იმიტომ რომ არსებობს სხვერპლი და არსებობს ბენ ძალიან ბევრი ადამიანები, რომლებიც იბრძვიან სიცოცხლის გადასარჩენად. მაგრამ მაინც თავარი არის სიყვარული. კი, აუცილებლად, კი. თავარი სიყვარულია და თავარი არის, რასაც გასცემ, იმას მიიღებ, რასაც გასცემ. ეს არ არის ყოველ ანდაზა. არ არის ეს ანდაზა.
ეს ანდაზა არა, რასაც გასცემ შენია, რაც არა ეს სხვა. კიდე უფრო შენია და შენია. არა, დაცას გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია, ნამდვილად ეგრეა, იმიტომ რომ ეს საუბარია, ფულზეც არის გეგეთი საუბარი, იმიტომ რომ რაც მეც გასცემ, ხო, მე ესე რაც მომიჟმოტია და ესე უი რას წვავი ხმარე, რაც კი აი ესე დამიზოგავს, უფრო არ მომდის და თუ ვინმეს რაღაცას ავდგები ხოლმე მისა ასი იმდენი. კი, ამებაში აბსოლუტური კარგი მიდგომებია. ესე უნდა იცხოვროს უდიდესმა უმრავლესობა. მაგრამ ეს არ არის მარტივი. თუმცა ძალიან მარტივია. ხო, თან მარტივია, თან არც ისე მარტივია. თუმცა სწავლა უნდა. საერთოდ გუშინო ხათუნა მუსაჟიშვილი ყავდა ჩვენ ლაბორატორიაში სტუმრად არაჩოლებული ფსიქოლოგი, რომელმაც ძალიან საინტერესო რაღაცა ერთ-ერთი კითხვა იყო, რომ რთულია ვმართოთ ემოციები და გითხრა ძალიან მარტივად, რომ ყველაფერი რთულია, რაც არ ვიცით. აბსოლუტურად ყველაფერი ისწავლება და თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ, აი მას მერე ხო მე ჩემი ემოციურობიდან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემა ჩემთვის და მითხრა ხო შენ ახლა არ იცი ემოციების მართვა, ამიტომ გქონია რომ ეს არის ურთულესი და მე შემიძლია გითხრა რომ ენის სწავლა უფრო რთულია ვიდრე ეს, იმას მეტი დრო ჭირდება, რაც არ ვიცით არის რთული, რაც ვისწავლით მე ალბათ უკვე ყველაფერი გვეადვილება, ხო? ხო, თუ კარგად ვისწავლეთ, რა თქმა უნდა. სწავლადია, რაც მთავარია. ქეთი, მთელი პანდემიის პერიოდში არ გაჩერებულ ხარ შემოქმედებითი თვალსაზრისით. და ერთი წამი რამე ნეგატიური ფიქრი არ მომსვლია არცერთ საკითხთან დაკავშირებით. და ძალიან ისი ტექნიკა რამე. ტექნიკების მეტი რა, ნუ ლოცვა, ძალიან ეს ქრისტიანული. მადლიერებაში ყოფნა, ლოცვა და მადლობა და ლოცვა, მადლობა, ლოცვა და ძალიან ბევრი ადამიანი ანისთვის აი ესე უშვებდი რომ აი ოღონთის კარგად იყოს, ოღონთი მან არენი, აი ვინც ნერვიელობდა და მომსვლია მე იმათგან, აი ვერც კი ვეუბნები ხოლმე, იმიტომ შემოძოგ მარც დაიჯეროს რომ ამას შენ აკეთებ იმის გულისთვის რა და აი მომსვლია და დაურეკია და კაი ხასიათზე ყოფილა და გაუვლია აი ამ იმებს რამ შიშებს. აი თუ გქონია რომ აი უთქეთ რომ რა უდარდელი ხარ არ გა როგორ არა ის უმაგას არ მეუნებიან კი შეგენავლება. კი ა ნუ კი ესეც ყოფილა რა, ცოტა ისეთი მგონი ვარ რა ამ დროს სულ სხვანაირი მიდგომები მაქვს. მაგას ბევრი ვერ გებულობს და ამიტომ ვერ გებულობენ და რაღაც გონიათ რომ შე რაღაცას იხმარ ამისთვის. მე ტიპი ვარ ეგეთი, ბავშვობიდან ვინც მისნობს ხა ჩემი მეგობარი კასელი მაგარი ადამიანი ძალიან და აი კლასშია შემოვიხედებოდი რა გაცინებდა, სულ ვიცინოდი რა, რა გაცინებდა მითხარი, რა ვიცი მე უთხარი, სულ ვიცინოდი ესე რა, აი ყველა იმიტომ ვიცინი რომ მიხარია რომ ვარ რომ ხარ ჯანმრთელი, რომ ხარ ლამაზი, რომ ცხოვრობ, ხო, რომ მყავს ადამიანები, იმას დავინახავი, მის სიყვარულით შევხედა, აი ვინც ვიცი რომ აი საშინლად იქცევა ვაიმე საწყალი რა, დღეში ხა გაბრაზებითაც ის კი არ ვარ ახლა ანგელოზი და შეულებრივი ამბავია ბრაზი ჩვენი ჯანსაღი ემოცია, მაგრამ ეს ჩემი სიბრაზე თქო წაღანგეუნებოდი რომ დევს საფუძვლად უდევს, აი რომ გამწარებული ვარ აი ერზე ხომ, ხან და ჩვენიერი და როგორ იქცევა და იმას საშობა ამას საშობა ხო აქვს ყველა ხომ და მე ძალიან დიდი სიყვარული მიდევს ამის საფუძვლად რა, იმიტომ ბრაზდები, ვიღაცას რომ ბრაზდები, იმიტომ ბრაზდები რომ ძალიან მიყვარს. საერთოდ აბსოლუტურად გეთანხმები ქეთი, ჩვენ ბოდიში და ფეხებზე თუ კიდია ვინმე მისგან წამოსული ნებისმიერი სიტყვა ასევე ფეხებზე კიდია. აი როცა მიყვარს ადამიანი და მისგან ხო რა თქმა უნდა აბსოლუტურად თუნდაც დამსახურებულ ან დაუმსახურებელ ან რაღაცას აი ეს არის ყველაზე ძლიერი ტკივილი და ყველაზე რთულად გადასატანი. აი ეგ არის დამანგრეველი. და ეს არ მესმის ხომ? აი რაში გაინტერესებს ავსტრალიაში რა მოხდა, რაში გაინტერესებს ამერიკაში რა ხდება და ისიც მიყვარს, ის დედამიწაა ჩემია ისიც რა, ტრამპიც მიყვარს ჩემია ისიც, ესე ვარ რა, ესეთი განწყობა მაქვს. განწყობა კი არ გაქვს, მე არ ვიცი თქო საიდან მოვიდა ეს ამბავი და როგორ, იმიტომ რომ ეს რასაც ახლა ამბობთ, ეს არ არის ჩვეული ჩვენი სახეობისათვის დამახასიათებელი აზროვნების სტრიმი. ეს არის იმ ადამიანებისთვის დამახასიათებელი, ვინც სამყაროს ნაწილად თვლის ჭეშმარიტად თავს. რა თქმა უნდა, ჩვენ ადგილმდებარეობას, წარმოშობას, წარმომავლობას, ქვეყნის სახელს და გვარს, ქვეყანა სახელს და გვარს მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ ვართ ადამიანები და ერთი თლიანი სამყარო ვართ თავისებურებებით, ჩვენი ეგრეთ წოდებული დარქმეული ტრადიციებით, ჩვენი რელიგიებით და ასე შემდეგ. აი ეს არის მრავალფეროვნება. რა თქმა უნდა. საინტერესოა, როგორც სხვადასხვა სულ ერთი ტიტა რო კონდეს სულ და სულ ერთი სახის ყვავილი, როგორც ის არ არის საინტერესო, ესეც აი ეს მრავალფეროვნება უყარს ღმერთს და ჩვენ მიჩეულები ვართ აი ახლო დანახული ჭირიგან ვიცადოთ, თორე ეხა საქართველოში როცა ადამიანების ესეთი რაოდენობა მკვდება ყოველდღიურად, ხო? ჩვენ საერთოდ
არ გვაინტერესებდა უმრეტესობას და მეც მათ შორის სხვა კონტინენტებზე, აფრიკაში სულ არ იყო კოვიდი და ყოველდღურად რამდენი ათობით ათასი ადამიანი და ბავშვი კვდება და კვდება. ის ჩვენი ნაწილია. ოღონდ ამ ჩვენმა რაღაც სახელმწიფოებრიობებმა რაღაცემა დაგვაკარგინა ეს სამყაროს შეგრძნება და გონია რომ ყურიზირში თუ რამე არ ხდება, ისე ის არ ხდება. ამ დროს ყველაფერი ყველგან ხდება. აი მე ასე გამზარდეს ეთყობა დედა ჩემისგან და мама ჩემისგან მაქვს ეს და ბავშვობიდანაც ასეთი ტიპი ვიყავი. საერთოდ ყველა მიყვარდა, მაგრამ გაბრაზებაც ვიცი ისეთი, რომ აი როგორი. ოი ოი, ვერ წარმოვიდგენი. აი ვერავის ვერ წარმოვიდგენია ხოლმე. მე თუ გავბრაზდი, ვერ აი შეურაცხადი, მაგრამ ეს ხდება ძალიან იშვიათად. ძალიან იშვიათად ხდება. უნდა გამომიყვანოს რაღაცა მწყობიდან. რა არ ვიცი ხა რა, ღმერთმა დაგვიპაროს. რო კეთი ბოლოს აღნიშნავ მე როგორც უკვე აღნიშნე მთელი პანდემიის პერიოდში გარდაებს რო კარხასიაძე იყო ყოველს კარგამბებს უსურვებდი და ურჩევდი შემოქმედებითად როგორ იყო საქმე შემოქმედებითად ესე იგი ჩვენ წერთ მე და დათო ხუჯაძე და ბორიკო შხიანი წერთით და მოვჩით ახლა მე მგონი კიდე რაღაც ბოლო ეტაპზე ვართ წერთით ალბომს და გადავიღეთ კლიპი და ნუ ეს ორი ადამიანს ისე დავახლოვდი და ისე შემიყვარდა ეგ ადამიანები არსებები ხო ეგ საყვარელი ადამიანები და ვახერხებდი თუ აი ეგენი დამეხმარე ძალიან დათომ ძალიან დიდი სამუშაო გაწია ბორიკომ დიდი სამუშაო და ერთად ვიმუშავეთ და აი ამ პანდემიის დროს გადამიხო კი ხო ხო, თუმცა რთულია, ყველაფერი ჩაკეტილი იყო, მომღერლების უმეტესობა ჩიოდა იმას, რომ არც საქმე ჰქონდათ, ვერაფერს. ესენი ჩაკეტილები იყვნენ სტუდიაში. და ესენი ჩაკეტილები იყვნენ სტუდიაში, ხო, ნუ ეხა პერიოდულად ეხა იმზე ზოგჯერ იმის ავათი იყო, ის რაღაც ხან წავიდოდა, წამოვიდოდა და საბოლოო ჯამში მოახერხეთ ეს ამის გაკეთება და ძალიან მადლობელი ვარ მათი, რა, ძალიან გადამყნენზეთ და რაც თავარია უმაგრესმა ადამიანმა, კეთილმა, ჩვენმა მეგობარმა დაგვაფინანსა. ყველაფერზე. აი იმას არ უყვარს რომ სახელს ვერ ახსენებ იმისას, მაგრამ მე იმას ყოველდღე ვლოცავ. ნუ ავისი, წუთი არ გადის ხოლმე, ხან შეიძლება რომ მაგაზე არ ვიფიქრო და არ გაუგზავნო. ეს არის ახდენილი ოცნება, რომელიც იმ კეთილმა უშოვმა ადამიანმა. არც კი მიოცნები, აი გაუჩერები ვარ ბევს და აი პირდაპირ გადმოურიცხავს მაგალითად თანხა ესე რა, ესე აი მინდა რომ შენ დაგეხმარო, ეგ მომხდარა ხშირად, ერთ-ერთი არის ეს. ნუ რამოდენიმე ადამიანი, მაგრამ იმდენს გირიცხავენ, რომ ის კარგად გეხმარება, ხო? რამდენი სიმღერა შედის ალბომში და რა მიმართულება იქნება? ექვსი. მაგათ ჩაწერეს რაღაც ქართული სტილი და აი შენ ქართულად ვერ მღერი ხარ დაიწყეს რაღაცები, მაგრამ მე ნუ ძალიან კარგად მამეცადინა ხუჯაძემ. და ქართულად და ქართულადაც ვიმღერე, არა მე მიმაჩნია რომ მე მაინც ვღეროდი, მაგრამ ეს რაღაცა კომპლექსი ჭირს ყოველას ჩემთან დაკავშირებით. იმიტომ ჩვენები გვაქვს. გონი ვარ ამ ხალხს, მე მგონი. ჩვენები გვაქვს ესე მიჩვეულები ვართ. ქართველი ვარ, ხო. რო აი ფარესაშვილი მოგხვდება, აა ფარესაშვილი ეგ ის არის ამბა. ისე კარგია, ასოცირდები ესთან, ასოცირდები სანაპიროსთან, ასოცირდები რუჩთან და არ ვიცი ყველაფერი კარგია. ძალიან მინდა რომ ერთხელ მეღირსოს რომ იმ პლაჟზე გადავიღოთ ეს კლიპი და ეხლა სად მოხდა კლიპის გადაღება? ეხლა ქუჩაში ვიარეთ, მთელი პარკები შემოვიარეთ სამთარში, გიორგი ჩეკურიშვილი, ძალიან საყვარელი ბიჭი მოგვიყვანა და იქაც რაღაც ბევრი მე ძალიან ისეთი ვარ, აი ვიქცევი ხოლმე კაპრიზნი, ანუ ჭირვეულობ, აი ეს არ მომწონს, ის არ მომწონს და ცოტა ესე ვარ, ესე მეუბნებიან, მაგრამ მე მგონია რომ ნორმალურად ვიქცევი. ხალი ეგრე უნდა მოიქცეს, ესე მგონია. ყველაფერზე კმაყოფილი არ უნდა იყოს. აი ესე ხო არის ძები და აზე ეს არ მომწონს, ამ მომწონს რაღაცა, აი მე შენ რაღაცებს, მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში სიყვარულით თავდება ყველაფერი ხოლმე რა. ჩვენ მე მგონი გვაქვს დრო იმისა და დრო რა თქმა უნდა საათს უყურებ მე არ ვიცოდი შე თუ ამისთვის მომიწვია ერთი სული მაქვს და მინდა რომ ჩვენ დავპირდით და ანონსში ვუთხარით ჯორჯიან თაიმსის მსმენელს რომ იშვიათად ხდება პრინციპში ერთხელ იყო ლაშაღლონტი
ფორმზე. ლაშამ ხო, მაშინ რომელმაც იმღერა და მეორე იქნება შეიძლება. ემოციები რა წაგვაქცია. ხო, მაშინ რაღაცა ძალიან ისეთ იყო თქვენ დუეტიც. გქონდა მე მგონი რაღაცა ერთ-ერთი შენი ესეთი ქართულ სიმღერასთან ასოცირება იყო ეს დუეტი, ხო, რომელიც შენ და ლაშამ. კი, აი ლაშამ ძალიან აი ჩემ მემითხა, აი შენ რო ძალიან მაქებდა, მადიდებდა და შენ როგორც გინდაო და ყველაფერი ესე გააკეთე, მან თვითონ კარნახობდა ყველაფერს, აი მიმდევრობებს ხა ესე ქენი, ესე ქენი და თუმცა სიმღერა ძალიან დიდი პოპულარობა მოიპოვა. ლაშას დამსახურება. ორივე თქვენი დამსახურება. არა, მარტო ლაშასი როგორ იქნება, როდესაც ჩვენ წღერით. თვითონ მსმენელმა ძალიან შეიყვარა ეს სიმღერა და ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სიმღერა დღეს თუ ვარ ვწდები რაღაც პრიზიც. აიღო როგორც წლის საუკეთესო დუეტი და რაღაცა პრიზები სულ მოკლედ. მოკლედ გადამწყვეტი იყო შეიძლება რაღაცა რაღაც რაღაცებში. აქაც სიყვარულია გასაგებია, მაგრამ აი ქართულისკენ მოვბრუნებას გულისხმობ. ხო, ქართული უფრო უყვართ რა. ეხა გეტყვიან, რა მე სამბები როგორ მიყვარს, ჩენი ჯაზი მიყვარს, მაგრამ მაინც ქართული. რო გრძნობ რო ქართული მოწონთ, უფრო რომღერი ვარ რა. კარგი, მოდი ჩვენ ახლა გავჩუმდეთ, ჯობია, მე მგონი, მსმენელები და გავიკეთოთ ჩვენ ქეთიმაც თავისთავად და მე ამ თემებზე კიდე მომიწვიეთ რა სალაპარაკო. სიამოვნებით. და უნდა მოვისმინოთ, მე მგონი გვაქვს უკვე ხო საშუალება, რომ მოვისმენთ, მართალი არ ვისმენთ ქართულს, თუმცა მე მგონია, რომ ეს ის სიმღერა, რომელიც აი ზუსტად 7 საკლია 15 და დღის ბოლოს ყველა ადამიანს ენერგიას და იმ შენ დადებით ემოციას შემატებს, რაც ასე გვაკლია. ვეცდებით, მადლობთ. Patuca ta zajena yon patu teko kiswa pra kwateko ni kumpamu canto amor que mais brando que sorriso tuneiro que nasceu seu sem cor e o jamu e fadriwando pado fido terminar chorado canto porque nunca pôde amar. Mas a vida se vai, é preciso sambar. Faz o samba, te vem enamorada. Batucado, sujeu, não pratico. Abatucado, sujeu, não pratico. Abatucado, sujeu, não pratico. Abatucado, sujeu, não pratico. Padriwando, pado fido terminar. Chorado canto porque nunca pôde amar. Mas a vida se vai, é preciso sambar. Palho sama te ver enamorada. Batucado, sujão no prático. Abatucado, sujão no prático. Abatucado, sujão no prático. Abatucado, sujão no prático. Abatucado, sujão no prático. კარგი იყო. ძალიან დიდი მადლობა. დედა, ეს იყო სურპრიზი. ეს იყო სურპრიზი ჩვენთვის, ეს იყო ნამდვილად სურპრიზი. მე მგონია, რომ ვინც ახლა მანქანაში. კარგი, დაი ძალიან მაგარი სასიამოვნო დასრულდა დღემდე. რა თქმა უნდა, თან ახლა ის დროა, რომ წესით ადამიანები უკვე დაღლილები მიდიან სახლში და შესაძლოა ეს მანქანაში გვისმეს და მე მგონი ძალიან მხიარულად მივლენ სახლამდე. ძალიან დიდი მადლობა ქეთი იმისთვის, რომ ამდენ დადებით ემოციას. ვაიმე, და აფქვე. არა, მე ასულად არა ვარ ასეთი დადებითი, ბაქეთ ვაცლი ენერგიას ადამიანებს და ამიტომ. არა, მე. აგერკვე გაგიჟებული რამში დათღარო, იმიტომ რომ დაღლილი ვარ. მე ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ თქვენ დამახვედრეთ ეს პოზიტივი მე. ძალიან მადლობა, გამოგივა ეს.
ძალიან მიხარია, გელოდებით კიდევ ჩვენ ასეთ თემებზე კოტეს უყურს საუბარი და რამდენიც გაგიხარდებით. მეტად და იქ ძალიან ბედნიერია თავისი ანსის რაღაცა რა ქვია მაგას ზიმლაქს რო აღმოაჩენს ხოლმე ამ სამყაროზე. სტატიებს ჩაუგდებ და ვიდეო მიმართ და ვიდეო აი გაგიჟდება, იმიტომ რომ დაახლოებით იგივე საუბრობს ბატონი კოტეც. მე ვფიქრობ რომ არ ვიცი, მე სულ კარგს ვფიქრობ ხოლმე ჩვენ გადაცემაზე საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, მსმენელმა და მაყურებელმა უნდა გადაწყვიტოს, მაგრამ მე მგონია რომ ინფორმაციული თვალსაზრისით პირველად დასაწყისში ვინც გვისმინეთ, მიიღეთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ აბსოლუტურად არანაირი კავშირი არ აქვს ესთეტიკურ მედიცინას აცრასთან და იყავით ამასთან დაკავშირებით ძალიან ისე მხვეთ ლამაზად და აცრილად. და სტუმრად ყავდა ფანტასტიკური ქეთი ფარესაშვილი. მე არ ვიცი სამბის, ჯაზის თუ ქართული სიმღერის დადებითი ემოციების დედოფალი ნამდვილად ხარ. აი, თავარია, მადლობა. ეს არის ყველაზე მთავარი. და დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავი ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა თქვენ მადლობა. მადლობა ქეთი, მადლობა ნუკა. ჩვენ შეგვიძლია რომ დავაანონსოთ, რომ მომავალ 4 შაბათს ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება არაჩვეულებრივი მსახიობი თამუნა ნიკოლაძე, რომელიც გაგვიზერებს იმ ძალიან ნელოვან ამბებს, რასაც ქვია მისი როგორც პედაგოგის ამპლუაში ყოფნა, როგორ ურთიერთობს ბავშვებთან და საინტერესო ამბები გელოდებათ წინ ასე რომ დროებით. ნუკა მარგველაშვილი და კოტე მათითაშვილი წარმოგიდგენთ გადაცემას ხიდი.